ხაზნა მიტანიცხელა. ახლა ყური აიქ რამდენ კოღომი ვაცი, აი ძი იმასე. რამდენ კოღომი ვაცი ფინატი. ფუქსე. ახალ მზეს უმზირას ავჭავთ. ჰმ. ახალ მზეს უმზირას. გურა ახალ. ახალი არის ეს ახლა აი რო გავარჩიე იმით. ხო. ყოვილიდან. აჰა. ჩუილი ჰმ ჩუილი ირგული ბნელა არ და ჩვენ განათებულებია ხამეა და ნახევარზე არ აიდენი ქვით არ ქვით ზე არ ჯდება ზე თუ არ ითო გაფუჭდა ხუთი ლარი. ლარი ის მეგონია. ლარი. ლარი ის? ჰმმ. ხუთი ლარი გადავიხადე და ლარი ის ისე. გემრიელ შუთია. დღეს მისი კრილების დღეა. ისეც ცუდა თავად დღეს თეი ძროს. ძნე მომაგ დაბალი. ყავ ხოთალი. თავი მაერ მოიწერა. ისინი რა არის გლუკოზა? დავლიე. ჰმ. ეგეც დავლიე. დავლიე? კონდა? ასე წინ წალია. და მაგი გლუკოზა რა არის? ტაბლეტი არ ვიცი რა ქვია სახა. გლუკოზა ქვია. აა. გლუკოზა უნდა უთხრა და მოგცემი. აფთიაში. თითქოს ძველი ვით არის რაღაცნაირად. ახალი როინია. ამას მოხალვა უნდა. დიახ, ის მოსახალი. ამას კიდე უნდა, გამოკრიბა. ხო. ის გაუმაგდება რა ქვია? კანი. ნატუჭი. ხო. ლამაზია ძეს უმცირის ყვავილი. მილა მაგრაც ხელა. დავიწე ხახო. დაბლა იყო ერთი მზეს უმზია და ვიღაცა მოწყვეტა. ხერო. ვითა? ხო. ლიბრი და რა გადმოხარ ხაი? ორნა ბიჭი და რა გადმოხარ? რე ორნა ბიჭი რა უნდა გადავიდეთ? ჰმ. თქვენ არ ყოფილ ხართ მაგზე, მაგ გზაზე ხახო? ხოჩოჩოჩი და ძიგი და რა ყოფილა. სკოლის ქუჩიდან რო ცენტრში უნდა გადავიდეთ. ეს ხელი ყავთ თუნგონ. არა. ეა? იქ ვიდეო არ გადამეღია. ახი გარეთ არის ხო? სიცხე როა.
არა, სხვათა შორის ადრე უფრო გამოდიოდნენ. ჰა? ადრე უფრო გამოდიოდნენ ხალხი. ადრე უფრო გაეთიყო ამ დროს მთელი ხალხი და. ახლა იქაც ცუცუნია იმას. ცენტრის ხალხი იყო ყველა. სტადიონზე. ხო. ო, ცუცუნია რა გადმოქვს. რა ხდება ხო ბიობა? როგორ მოდის ხმა? ხო, ცხელა უკვე დაუგნეული რა. რაღაც ძღე უნდა რაღაც რა. ერთი გაიგივი ეს გული. ის ხო არის, სხვა არის, სხვა არის, სხვა. რა? თქვენ და. ეს სხვა იყო? ო, სხვა და სხვა. ეს მოხდა. ბევრი არ არის მეტი არ გითხარი. არა, გას უნდა თაფლი. აი, უთხე დამბურცკლა. ეს რა, თუმე მეჩვენება კაცო. ბავშვობაში. ა, ეს ჩანს. კედელზე აქ რაღაცა თეთრი. ეს ბავშვობაში თავს წამდი და ახლა რატო აღარ ვშები? ბავშვობაში ბევრ რამე ვჭამდი, მაგრამ ნუ მეცირე გიერდი ისა. ჩიჩური ჩაბა. ბავშვობაში ვჭამდი მწვანს, მაგრამ ახლა არ ვჭამ. მე თუ წვდი კაი. ძალიან. აღარ მე ცხელი ცხელი მიყვარს ახალი შემწვარი, მე დიუკაცილება რატო. იმ უყვა შევჭამ, მაგრამ როგორც რო ცხელი кайა. პეპე ლამეს დურა. მაგრამ რა გათელიფიზი ცხელი. მაგრამ ცხელი ხალხულები უწუხდება, წარმოგიდგენი ისეთ ის არის აქ ისეთ. +40 გრადუს მიაღწევს. დღეს რა იცია? 20. ზერვაში ის თვალ ის არის აქია, მაია მობალა. აცხადებენ და 28-ის ვარაუდობენ ზუსტად მაგ იმას. აცხადები მე. პიგზეა. სინოპტიკოსები იმას აშვებიან მაგათ მოუკეთ ასე არიცი არ. ალბათ წყალის ქვიშ უნდა იდგე ბოჭკებში და აი თუნდა დადგა და დაისხა ზემოდან წყალი. რამდენიე წყალს დაისხა? მთელი დღე წყალს კი ვერ დაისხა თავზე. ზეთ. არ მგონია. აღარ იქნება იქ. რა არ იქნება ცველი ფერის თვალების მე უკვე ნაგრილებული იყო ცოტათი მაინც. ფალი არ გაგწირავს იოქი. ფალი არ გაგწირავს. მე ვიქო დღეს როგორ ცხელოდა მთელი დღე თვალები მაქარეული, აი რაღაცნაირად ვიყურებ დღეს თვითონ. გემოგლობინი ისე მაგდაბალი ძნელა. ეს სხვა გემოსპურია? აა, ჩოულებრი. არა, მე კი არ მინდა. განა ვიცი, გიორგი მათ მოიტანა გძელი ის არის. ო, წაღანა ცეგერ მოგიცი. აი, ორთალია ხნა დემშენ. აა.
ის რა ხის ისიც ლარი ეტყო. ლარი ხის შოური. ეს სიმკაცე შემოიხალია და მოხდა. რარი. გამარჯვებული თან. გამარჯვებული არ არის, რუსთავს მოახერხა. არა. ორივე პური. გამარჯვებაში აღარ ცხრება პური. როგორ არის ცხოვრება? ა ისა, არ მოახდა. ეგ ლავაში აღარა ცხობენ მაგ ლავაში. გამარჯვებაში ნების ლავაში რო იყო ხოლმე. აღარ შემოდის. თვითონ ყიგიან და ასე არიგებენ მაღაზიაში. ქვეყანარიგებია ხოლმე. შენა. აკა. მკაზე კი არის და ეგ სად შემოდიოდა მე მათ. აბარაზიდა. გამარჯვების იქით მხარეს იყო სადღაც საწყობი. აი რუსთავიდან რო გავდივართ მათ. პირველი გამარჯობა რა რაღაცა ზური და ხე მანდ იყო საწყობი და აღარ შემოდისო. ახლა სახში ჩაგედი დრო საღამოზე ფეჩის ბიძგინი ეჯობია ასე საღარ მინდა არც ისარ მინდა დასც ისარ მინდა რა მინდა ვიკავი და მე დღეს სად არის ახლა არც საფხული იყო და ასე სამთარი ვერ უცოდ გავადევა თვეები წელი. ო, მარმი. ხო. და მე თავს დამხავან ხარ მე და უკვე ისაა. და ცოტა აღარ მინდა იმის პრემეტკინა მომეცი რა გიორგი ჩავყარო რა. ხარო რო დამითხოვდნენ მე სკოლიდან ხო ასე მეგონა 3 წელი ვარ და თხოვილი თქვა. და ახლა დაითხოვენ ბავშვებს და უკვე სკოლის მოხდეს. წლებით იმას ხმარ. აი მე მაშინ პირველში მიდიოდა ყველა და ახლა 15 არ გადატანე. ხო, მაგრამ აი ცხოვრი ის არის, მალე გარბის დედა მალე. გვიანი თქვენ თან. გვიან არა, ისედაც მალე მიდის გიორგი. თუ არ არის და მაგალითად თქვენ რო დადგებოდა, ხო? აი დედაჩემ რომ უშაობდა, თქვენ როდის დამთავრდებოდა, თქვენ გეითვლი და როდის დამთავრდება ხელფასია ვიყო. ხო? ახლა დამდგარი არ არის ბოლოშია უკვე გამოსული. მე დღეს რა რიცხვია დღესა 21 სულა მეგონა. იმ დღეს დედაჩემი თურმე 16 ყოფილა და დედაჩემი 13 სიძახო და 13. 13-ია. ა არა 13. 13-ია, 13-ია. 13. მე ვიძახოთი 13 ვიძახოთ. 13-ია. კაცი დაუბეკე. რა წასაც დაყავი ხმ მომეკი. აა 16 ხო 21 რა გადავიკიდე ამ 16. დღეს არის 21. 21 ხო 22 23 20 გავიდა თქვენ რა ვიცი მე უბიტურება. აბა რა მინდაო? და ვიცი მიგიორი. ე გავარჩე, ისე გავარჩე უბრალოდ ხელისე მოგცეს. ერთი და ჯამა გამიდა. უცდაეთი უცდაური. არ ვიცი რა. ყველა ფერი სწრაფად ახდება. დამთავრდება ის რა ქვია.
ახალი წელი მომამირე, აკეთე ყველაფერი. უცბად გავარდე. სექტემბერი, ოქტომბერი, ნოემბერი და დეკემბერი უკვე. და სულ. აი, შაშან უფრო გვიან გავიდა ისა. აქ საფული თითქოს. ო, მართალია უნი. აი, ჩაყარდა. აი, ეს გასჩეუ. ერთ ვარჩემი წინდება. ეს გავარჩი რა ხომ არ არის ვარჩი. ოთხი წელი იყო და ისე შიგნით ჩავდი გული. Телефонный рекорд, что это за митрищик, не мог мне телефон митрить, как посушил воду курс. Ну и как мог сэмер мандрот у нас. Мессенджер сели как бы. И сейчас мессенджер са. Это да иди из Ария, который... Это да иди. Винь-винь на река. Мессенджер, что да схода, схода из Ария хуже. Шели бы, ор... Сад веро, гзар ор адамиян сур, да урекон... Ты лекарь вверх гайгев, что не гирей кавен ту схвас. А это, в принципе, что уривез уже кавен. Ага. Схвазу уривен цаку. Оля, схвазу, схвазу найдется. Рогу цена срак. Мобилюс. Ты ногар же уже гирей кавен. Так, инна, мобилюс тингли. Миром конда, так и не воли, о. Чем телефон сад сиги векон да мере? Имел раз. Верю геб диром или рекабла. Мара ам телефон с дабали хма. Исе лапарак ши ара ак дабали хма. Ай сики верю, ту ар... Рода ги река. Хо. И куем да кондес. Ай. Гулям си цискали в кадре ми. Гулям и приятно. Ари, да ми хорам хотеба, ще иди ми на... Ой, срагата вирус ще руше му ви да ахла. Орма ще ни я. Там корона за са ще не лева купи. Охон ти ще ругор симптоме би як. Корона с хумар гакри да танзе. Ихла танзе гак. Лакеви гичнева. Тавидан лакеби гак. Мез лакеби буштебат гадаикцева. Ойда орастехин. Маймунис ყვავილი. Ჯერ ზარმაცას ის დაარქვის. ვირუსი ეხლა маймунის ყვავილიო. მე მგონი ხელოვნურად არის ყველაფერი გაკეთებული. ეს რა მგონია? საიდან მოდის ახლა ის? ეს ჭიანჭველა საიდან აქ? ჭიანჭველა არის. ჭიანჭველა ეს. ნაი გაფა. ა კოღო ყოფილა. რა ხუხრობის კოღო არის რა არის? რატო იგონებენ ამ ვირუსს? აი აფრიკი აფრიკული კოღო ხომ არა? ჯერგეთი ის აჯახი ადამიანი როგორ ცოტა სიცოცხლე ხ ადამიანს. იქამდე ვეღარ აღწევს რა, აი დაბერებამდე ზუგი და. კიდე ვირუსები გვინდა. Мере, შეიძლება გადაიტანო მერე. აი რაღაცას გიტოვებს მერე. ანუ გულის პრანჭვას და გიტოვებს, გულის ფრიას პრანჭვას უშია ხოლმე მიწრა თქვი. Ну, ისა გულის ფრიას, ან ფეხის ტივილს, ან რაღაცას, რაღაცას გიტოვებს, ან ტვინის რაღაცას, რა ვიცი. ან მეხსიერება შეგაჩავარდნა. ხოგეუნები მე ვირო იუსუხდება ბა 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 მიტრემ ჯერა ქონი ეგეთ. აუ ეხლა ზანტარი მოვა. მიტრემ ჩიგრე არ მქონია მე. ისე მაშინ რო გავიცი შე. ორასაც ზღაიში გნევა იყო.
ყველაფერი გესმის და ვერ იყიწებ. Харко манкаредис гуис гайгонта зоги мотоциклети кахет каматориват сашилат медис вигаца моели дат харко аравин асакадат канахвидат гзазе დიჟიტალის უფალია. ზოგ მანქანა ზოგ ჩქარა არ მიდის. ზოგი ჩქარა კი არ მიდის, მაგრამ ხმა აქეთია. ეხლა იგი გიჟივით წასვლა იყო. ეგეთი ბუილის ხმა მაინც არა აქვს რო იმას აშვები აქვია. ნელა რო დადიხარ. ის რომ ხელა რაღაცა დაჭდა უღურე. კალია. არა, იკალია, ჩოქელაა. გააგდიმი. თუ კალია. კალია რა უნდა გავაკეთო? ა, ჩოქელა. კალია. რა ჩამოვიდე მაინდა? ჩამოვარდო და მერე ჩამოვაკეთე. და ადგი ბეღი მოგეკალა. კალია. ფილო, თუ გუშინ საიდან შეხდა იკალია სახში? მე არ ვიცი. და ძეძები წო. კალია. სახში იყო იმ ხელა კალია რა ვიცი. მე ხო გავაკეთე. აი ამ ხელა იყო ზუსტად. აი შეროზე დაქტომოდა ღამე ეგა ხო? შეიძლება გული გაკეთებოდა. აი ამ ხელა იყო. საიდან შემოვიდა? ჯანდაბარა. ო მე რო დამენახა იმას ვიზავდი რა ქვია. კივილზავტე ხავდი ხო ვიცი? კალიები არ მიყვარს. გიშინია კალია. მოუკალი, ჩუსტით მოუკალი. სოყალული ვის უყვარს. ჩუსტით მოუკალი. მე ცოტა მოვატანია გიოს, მაგრამ კუძე დავადგი ბეღი. რაზე? აი, რაღაცნაირად დავადგი, მაინც არ მოკვდა, მაინც გადახტა. კუძე? მაინც გადახტა. მე ბოლო-ბოლო მოუკალი. კუდი სადაა? კუდი რო კონდეს რა გაუშვას. რა? კალი არ კუდი. ეს ისაა ხარ. ჰა? ნუ პარაკეთ ხოლმე. აი. კაცობლელა რო შემოვიდეს. დავიბერე. ახლა ლელა იყო ხა კახეთშეის გუგოს. ო. ვალა. სუპროფონა და ბებო რაღაცე გავზეა. წამოდით მოთქი მე უთხარ სამშოდან წამოდით მე. აი კანალი პატარა პატარა ხანჯა ის. ო მე. აშინა კერო ხო. გავზადე რაღაცეები. ჭამეთ მითხარ, ჭამეთ, ჭამეთ. ჭამა და ლავა დავიბელე. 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 ჭამე ოლელას ეუნება და დავიბელეო. აი ეს ლელა ის მუნჯიროა. მუნჯიკერა უფრო სწორად ის არის. ვერ ლაპარაკობ სწორად. ჰო, ვიცი. გავიბერე. დავიბელე, სწორად. სულად გამომივიდე ის მინა რაღაცა მუნჯია სულად გამომივიდა და გრაფიკია რაღაცა მიკმინა გამაგჟრჟოლა ხალხო ეხლა რომ დაინახოთ რამდენი კოგოა მაგასთან ზედა აი დედა პატარა მომიტა ხელა სუპატოტო ნამა ხელა არ მინდა აჰა მინდერი კოგოა თქვენ ზირგული ვიდო? სულ არ ვიცი. თქვენ ჩართო მუსიკა, ოღონდ მუსიკა არა. ჰა? ოღონდ მუსიკა არ ჩარი ჩართო ზირ. მუსიკით არავინ გაიაროს. მუსიკის ხმა მომესვა თვითონ. შენ დაუკუტალ ფრაშხალს.
Ara. Figurim lascia i gimli. Gimli. Facciamo sto iniziare Maxi, la snaia tavola. Baran. Dylan ima scai getter. Trevan del series. Ciao Dylan. Dylan ciao tavi di masta. Tavi di masta la zemi dici. დღევანდელ სერიაში არა, ხვალინის სერიაში. Ნე მე წავა და მიაკითხავს ბარანი. ამ ხელა სილა გავირთხი სახეში. ბარანი მიაკითხავს. სადა? იმასთან. ძმასთან. ძმასთან. ნუ ის არისო. წაიყვანს. დაარწმუნოს ბარანსაც წავა ოპერაციაზე. Ай, дугурара. Там ты интерес. Парас дарцмнес, майц майц гайгетес операцис. О, миё мере барани. Мне ари кану амбобде да арфе имас окнас майц. О, ки ну кваби. Ну кваби. Так. Вара შეიძლება YouTube-а даблокос, ну кваби. Сюжетс. Телевиз сериас сюжети моква. ის კი არა მაქვენები რა ის ახალმელია ლაპარაკო. ეს ლაპარაკო მიხვდება რომ სერიალია. სერიალია რა. ქოიჩი სერიალი თავის იმაზე რა დებს. დიაცა მიხვდება. ისე თქვენ ქართულად ლაპარაკობთ და მართლენე და ესმით. რამე. მე ვიცი. უზრუნო ხაცეცკები ვაკავს და შიშლები რო დადიან. Эти ям TikTok-ებს რატო არ ბლოკავენ, ა? აი მე. მათხოვრობის ის რომ პიკი გაჩენი. ეი ხალხო რა მინდოდა თქმა? ის მინდოდა. იცი რა მინდოდა თქმა? ერთი გოგო შენ არ ხვდება ხოლმე TikTok-ში? ერთი გოგო ხვდება TikTok-ში? იმას აშვება, რა ქვია? ვითომ დიეტაზეა. და იმას აშვება, რა ქვია, შიმშილობს. და შიმშილობს. არ ჭამს საჭმელს. არ მიჭამიათ გუში მიჭამიათ. არც საჭმელს ჭამს, არც წყალს სვავს. ხო და ხალხსაც მოუწოდებს რომ გააკეთეთ ეგრევე და ვაიმე რომ შეხედავ ხალო. აი ლოყები. შეცვინული აქვს. ნეკნები გაეთყობა. და ხალხსაც მოუწოდებს გააკეთეო. ქართველია? ქართველია, ხო. ხახს ნუ რატომ მოუწოდებ რომ შენ თვითონაც არ გიხდება? ექიმები მიშლიან. არაფერი არაფერი მოგივად გააკეთე თუ. არ ვიცი შეიძლება თქვენ ხედავთ ხოლმე იმ გოგოს. სახელი რა ქვია სახელი და მოვიწყდა. უბრალოდ. ანა მე წინააღმდეგი ვარ TikTok-ის ან YouTube-ის ან რაღაცის. არა ვარ, მაგრამ აი ზედმეტად უკვე ზედმეტად გადავიდნენ თავს. TikTok-ი ბევრ მაქვეყანა მაგრძალა ზოგ მაქვეყანა, მაგალითად. ნამიტანი გადავიდნენ თავს რა. ეგრეა შეიძლება. რაღაცა სოციალურ სიტზე, მაგრამ სიგელახავის გულისთვის კი არ მოგამოიყენ.
და ის არის რა ქვია? ზოგი 500 ლარს იგებს ეს. ერთი მაშინ ერთ ლაივში ზოგი მაგალითად. ერთ ლაივს რო ჩაწერენ, ხო რიცხავი მქონდა 500 ლარი. ყოველ ლაივზე რო 500 ლარი 500 შეიძლება 1000 ლარზე წავიდნენ. უფრო მეტზე თუ არა. ღმერთმა შეალგოთ, მარა. კარგი რა, ყოველას თავის გაჭირვება აქვს და ვიღაცას რო დაჭდე და ერთ ლარი ორი ლარი მოთხოვო, სად არის ეგრე? ხეზე კი არა რა ფულები. ხო ეგრე. რო გამოვიდეთ და მოუწყვიტოთ. ყოველას თავის გაჭირვება. Sami go kebab. Ha? Sami ak. Ha? Ha? Khoma la vinuda da qachao. Ha? Parki. Hola. Vinc martla chasa tskhenda, vinsats martla. Ai vinsats martla schirdeba. Andin davadebuli adamiani. აი ერთი ის არის ეგო გოგო იყო რაიში თუ წავიყვანეს ნეტა იმაში გერმანიაში უნდა წასულიყო ფეხი აქ 21 წლის გოგოს ფეხში აქ თრომბოციტები გავსებული და ოპერაცია რო არ გაიკეთოს იმას აშუებს ისე თქვა ქვია შეიძლება მოკლეს და აი იმას არ ურიცხავენ და აი მე რაღაცა უაზრობებს და გინები რო იგინებიან 24 საათი აი მაგათ ურიცხავენ ой калеби რო ვიგინები ნა პარგორა არის რა წესია იმი არავის წინააღმდეგი არა და არავის გა მასერი მაგრამ აი ზედმეტობაც არ ვარ და ხალხო მე სახიობა რა უბედურება იმაში კიდე ცალთატი ხო იმ წუთში კაი ტალღაზიანი მიტირებენ რომ იმას ისავენ ჩაერიცხებოდ უცად გაიცინებენ ხოლმე მუდება თამ ხალხს რა უხრობა არის გავიდნენ და იმუშავენ ნახლა ტრადიციები ისინიც არ არიან რომ ვერ იმუშავენ ხო ხალხი ვარიან. ერთი გუგოიძახის ერთ-ერთი მას შევთავაზეო, ჩემი გვერდის ისაო რა ქვია, პროდუქციის რეკლამირებაო. ისა რაღაცა კოსმეტიკის ისინი აქ და რეკლამირება იმას აქვენი რა ქვია. უნდა გამეგზავნა ეს ყველაფერი საჩუქრათო და ფულიც უნდა ჩამერიცხავო. ხო და მოიშევთან ხვდითო ესე ყველაფერზეო იმას აქვენიო კი ბატონო იმანას მითხრაო მერე ფული გავამზადეო ჩემს მენეჯერს და დავავალეო რომ ეს საჩუქრები ჩაელაგებინაო და გაიგზავნაო სადღა არის შენი ისა აღარც ჩემს არის პასუხობსო და აღარც იმეებსო მესიჯებსო მოკლედ შემოთავაზე. ეს ხათაშორის კატები ადიან ხოლმე ახადა. შეიძლება დაგახტნენ. აი ქრო ჩამოივლიან ხოლმე. ეს კატა ჩამოვარდა აქედან ადრე და აი მას ჩავარდა პიტაპი. ო აი ჩაკოტერია და. იმაში აი წყლის იმაში. აი ჩაკოტერია და პიტაპი. ჩამოვარდა ზე. მე მეძახეს დედა დაინახე კატასა ჩამოვარდაო. კიდევ კარგი აფეი მოსწდა იქ კატას. კატასა მოვარდა 4 წელს დახტავი უყურები. კატა ინე იუხეა. მან არ დაასკდა რაღაც. ყვაყი არ გასკდა. დღეს სოფოსონი წევსი განა ყავასავს და კატა მაკეაი. რომელი კატა?
რაღაცა ჭრელი გატარა. უშნო გატარო არის. არა, რაღაცა სულ ჭრელი გატარა, მე ნაცრის ფერში გადადიდა. აა. შიგნი მუცელში ის კატები, კნუტები, ასე შვებოდნენ რაღაცა. უძრავდნენ? ასე, აი აშკარად ეჩნეოდა რომ კნუტები დადიოდნენ იმას. სოფონ დამანახა მიკერდა არ დაკვირვა. დაინახე ის რო მუძრაობენ მუცელში ისაო. კატები. ხუთ შაბათი. თუ ხუთ შაბათი. ეგ იმა ჩიმკალი ტელეფონს არ ახისა. წაგიშლია და რა გავაკეთო დედა? მე რა წავშალე კაცო. როგორც მომეცი ისე არ ხო. რა არა ხოი. აა ხუთ შაბათი. ზემოთ ჩამოსკროლო. ზედაპანე. რაც არის ხანდაა მეჩვენება ესა. იმას რომ მიეჩვი. დიდი თითქოს. ტიბეში კი ვერ იდეთ ხელა არის. პეპელა დავაჯდა ქივიზავი ტრაკია. მე ბროშკასა. გახეთ გემატორი მართლა ადამიანო. რა უბედურობა არის, არაფერი გინახი ამ ცხოვრების. რავადაკრიებული. ვერ წყევლა რა უბედურობა. უკეთ რა დედა რა. ჩა შამეშენა წყევილით ადამიანი. ია საიოში კომერო. ერთა მიცხრე ლოპატრო უყარ მე და პატრო ხავსთან. ამოყირავდება ეგ სადღაც მე ვიცი. იაროს და ოპანა ეგრედაცი რა ხლა მოყირავდი. მივიდეს მშვიდობით სახლში. სავარაუდოდ კაი მაგარი მოტოციკლი უნდა იყოს ეგ. ფოტოშოს მოტოციკლეტებს მეში. ჰმ. მოტოციკლეტებს. და. მეში. ოთხად რომ მოუსია და ისე მოგივადგეს ფეხებში. ისე დაძია. უნდა მოიერუდო ამიტომ. ყველას პეტრუშე მომასხდა იმას. შაშა როდისო. ბოში. უკენი და ყველა და მიდი ხო. ზაფხული იყო. ხო. ხო. ეს ის კილომეტრი და შეიძლება ნეიმოს. იმას ეგ მოწყვეტან. მე რა უთხარი, მე ხო უთხარი. ნუ გეშინია თქო და ხო უნდა იყო რა წინ იქნება მანქანა მოდიშო. მოდიშო. ადამიანს და მანქანას ეჯახები თქო. მე მანქანა რო ყოფილიყო ხო გაიტანდა ბავშვი. ირე კაი მინერცი, აი მაგრა არ დამეჯახა თუ არა. და ბრას წავიდო თვით. სულ ჩქარა მოუნავალი. წავიწო. უკან იყურებოდა. უკან მოძედა ვიღაცა და იმას უყურებდა. იმიცი, ვერო სპექტოდიო და იმიორი ხო. ხო. ბავშვი მაგაკვირებული მოიხედა თვითონაც ასე ვერ მოვიდა რაც დაეჯახა. გაკვირებული კი არა ისაა. გაფრთხილებული იყო შეეში. ხო.
არ ვიცი მონა გადმომიღონ ამ ველოსიპედიდან. მეშინა მე თქვი ამ მეჯახამ. მე გიორგის დაუწყე ჩუ რა მეჯახები და გიორგი ჩემ გვერდზე იყო უკვე დაrastა მეჯახე. ხალხო ისე მე დაგეჯახე ველოსიპედიო. უნდა მეთქვა ფრთხილად ველოსიპედით გო და მასაკლა. დაგეჯახა. გადმოდი ველოსიპედით მოდის ბავშვი ჩქარად გო და დაგეჯახა. ჩქარა არ მოდიოდა. ჩქარა მომსული ყო წამახცევდა. ეჩემ შეძინება და ვერ შედება სა. ბალიში დადევი მაინც მადარ დაარტყა თავი მაქ. მომეცი სა. არ მინდა ეგავის მომეცი ჩენ ჩივჩოყა. აუ იმაში ფეგა ინტერნეტში შემხდა. ესე უდეს ხელი იმას. ასე უდეს ხელი მაგიდაზე და ესე ძინავს და ხელის ლიკრა გამოაწევინა ეს ხელი და თავი დაარტყა პინტაპი მაგიდას. ვინ გამოაწევია? არ ვიცი ვიღაცა, არ ვიცი. არ ვიცი, ნუ დედაჩემ გულში იმ დღეს სკროლავდი. გადაიიეფალი და უბიდურებები ხდება. მე შეიძლება ივები არ გინახიან ნელი რო იგინებიან ქალები. რა სიტყვებს იძახიან. აი ამდენი წლისა ვარ და მიმაგნები გინება თვალით და მე ხელაჩი გადავხდე. ავწი. მაგას რა გამოვიწერე მაგნაი და მე ნუ გამოვიწერე ორალიზე. მაგრამ ვიწერენ ხარ ეგეთი. არც უნდა გამოიწერო და ჯეგეთი ფული არც უნდა ჩაურიცხო. ეგეთ რაღაცები ურიცხო. თუ საქმე არა გაქვს. გაჭირებულ ადამიანს. თუ საქმე არა გაქვს, წადი რაღაცა. იმას დაიჭხმარე. ორი ბავშვი დაიღუპა. იმას რო ვიღაცამ რაღაცა ჩაურიცხოს. იმ მოაზრო გინებას რო არ ჩაურიცხებული. წადი იმ ბავშვებს აქვს ორიისა და დენის ხო ექნებოდა და დაიყოცებს. შენ კიდე ხარხის ლიტერატურა გიმტაობის. თავრობა კი არ ურიცხო. ხალხი მაგალითად ხალხი ემიგრანტების ხედან და ურიცხავენ. ემიგრანტებზე მუშაობენ მედიცინა. აი TikTok-ი იქიდან კი არ არის ხო? TikTok-ი არა, თანხასტიანი მუშაობა. როგორ არის იმუშავებს 3 ცენტია? ოღონდ გამოწერი გინდა მეტი. უბრალოდ მე თავრობაზე მაგან და მაგაზე ქენი. უბრალოდ გაუთიშეს 4-ში. ხო, ხო, მაგრამ მე იმას ვიძახი, იგაჭირებულს ჩაურიცხე, არაჯობია იმ ბავშვს ორ ნუკმა შეჭამე, იმ გინებაში რო არ დარიცხო პულია. ხო მართალი არა ვარ? აი ძას ვიტყვი. თუ გააქვს ხო? ფული თუ გააქვს. ჯანდაბას თითოლარი ამას ჩაურიცხე. ჩაურიცხე თუ გინდა მაგრამ. წადი და თუ მაგდენი გაქვს და 500 ლარები რო არ ჩაურიცხო და 500 ევროები და 500 დოლარები. წადი და გაჭირვებულებს დაეხმარე. ხო, მაგალითად, მე მაგალითად. ეხლა იმ გოგოს რო თვითონ რო ჩაერიცხათ ფული და წასულიყო და ემკონალებია ხო შეიძლებოდა? იმ გოგო. ის 21 წლის გოგოს თრომბიტალ სავსე ფეხი. და ის თუ ოპერაცია არ გააკეთა შეიძლება დაიღუპოს. დაიღუპება. ხო და აი გუშინ ის ქალი ვიღაცა რო არის. რა ქვია სახელი არ ვიცი, სახელს და გვარს არ დავასახელე. იღრიჯება უაზოთ. ისა და იმას უიცხავენ ფულს. და ზოგმა სახლი იყიდა იმ TikTok-ის გამო იხი უაზრო ხალხი რო ზღდანანა. ნამდვილად ისი ტელეფონი. არავის ტელეფონები აქვს. გიორგი სიგანაცოდა. მეტყობა დაიტენა და იმით. ხო და ის არის უაზრო, უაზროთ. ნუ მოსებიან. რამდენი გაჭირებულია, რამდენი ის არის რა ქვია. რამდენი ავანტყოფია. იმ ბავშვს ხო მიდი და დაურიცხე რა. რამდენი ბავშვსა სახლია. თუ ბავშვსა სახლში რამდენია ხო? ხო. მიდი და იმათ მის ინგატივებსა. რაღა უაზრო რაღაცებს იყრიან ფულებსა. ჯერგეთ იმას არ წუყურები რა. თორემდენი ნახვებია გიორგი და ამ ხელა. ნახვი ლაიქები მე. გამომწერები. ნორმალურ რაღაცას რო დადებ ლაიქი კი არა ნორმალი. აი მაგალითად TikTok-ში მიყვარს
ეს ცეკვარო არის, ზოგი ცეკვავს, ზოგი მღერის, ზოგი რაღაცას აკეთებს, ზოგი როზი ხარ ამ ლაივში და ჰაუ და გინება და ლანძღვა და თაფხვა და თამაში კი ბატონო უცხო იმებზეც არის ლაივებზე, უცხო TikTok-ზეა თამაშია ჩოულებრივი, მაგრამ ეგ გინება რა უბედურება არის. ჩანდავას ახლა შეიძლება მამაკაცმა შეიგინოს კაცმა, მაგრამ ქალი იმას იყოს იძახიან, რომ ყურონ გაიგონებო რა იმაზეა ნათქვამი რა. ნია, არც არავის ვაქილიკებ და არც არავის მაშო უბრალოდ ჩემი აზრს ვაფიქსირებ, თორემ რა მეკითხება ვიდა წინა ის გააკეთებ, მაგრამ ნამდვილად არ არის ნიჭიერ შეტონილი ვიღაცას. უაზროდ დიდი იმის გინებას უსმინო და ფულები უხადო. ვისთვის? კიდე ის გოგორუ არის სახლი რო იყიდა. რეებს აკეთებს ჰაერში აქ იფეხი და ხან თავში და ხან ბოლოში. ახლა მანქანის ფულს აგროვებს. ტელეფონი კი განვადებით გამოიტანა, მაგრამ ის განვადებას მინდა დაუხდეს მე. იყოლება ვიღაცა. მამა ჩემი წამოდგება და ისურთ. ალაივებით. აი მაგ ლაივებით. კი, ღმერთმა შეარგოს იმ შვილებს, ძალიან კაი ბავშვები ყავს, ღმერთმა ალალი იყოს, მაგრამ ეს უაზრო რაღაცაში ფული ვიყარო. თქვენაც იმს გოგო ზედმეტად არავის ეხება. მინდა და ლაივი, ლაივი. ლაივი. აგიო. ის გოგო ზედმეტად არავის ეხება, მაგრამ ეს ლაივის ის გინებები რა უბედურება არის. არა, ის გოგო არის გინება. არა. ეგ არის გინება პირიქით მაგას აგინებენ. ой гого არის გინება მე. არავის არ ეხება და არა ელემენტები, მაგრამ ერთი ყვითელთვიანი გოგო გამოდის ასიახთ. ეხლა შავია. არა, ეკი არა. სხვა გამختارია ცოტა. გამختارია? ხო. აა შენ სხვაზე იძახი, ეგ არ ვიცი, მე ის ვიცი. ყვითელთვიანი იყო და შავი თმა. აქ ახლა. ის თოდალებში ორი ეცაკეთ. აი ახში სახლი გაყიდა. ვინ? მა გოგო. შავი რო გახდა ახლა? ხო. უნდა ცოტა შეიძლება დაუბერეს. ხო. ქეჭაში. ესი გაიგდა. ხო, დაנגრეული ბინდი სახლი ქონდა მე რა ვიცი. კაი გასაკეთებელი იყო, ერთი ოთახი იყო, სადაც თვითონ შიგნით იყო. სადაც თვითონ იყო ხოლმე, თვითონ ერთი ოთახი გავაკეთე. მე ახლა სადაც, სადაც. თბილისში წამოვიდა. სახლი აქვს. ბოიფრენდი ყავს. ემათან წამოვიდა. და ნახალ კაცია. ეგ მაგის ბოიფრენდი არის თავის სარტყმევი ემიგრანტებს ლანძღავს. მაგის გასალანძღი არის ქართველი ემიგრანტები? და კარგად მიიღო კიდეც. მაგათ არც უყურებიოდი და არც გამოვიწერე მაგნაი ადამიანი. თაუბო. ასასიამოვნო ვიღაცას ლამწვა გამოიწერო რა. დედა წადი ჩართევი ახლოს მიიტანე და მიწექი. მიდი იქანა იქით ხარ ეს და უფრო მორო მოგიანია ვინ გამოგდანკეთე. ვერ შევენდა. სამშულება კლიკლიკი. უველი საათი. აკეთებ ამაკეთი ტიგაჭრები. ოღონდ ასე მეკარა. ყოველს თავისი აზრი აქვს რა ხალხი. არავინ არ ვიცი, რა ვიცი მე. ცუდად არ მიიღოს, ცუდად არავის არ მოხსენებს და არ ვლანძღავ და არ მომახსოვ, მაგრამ უბრალოდ არ არის მისაში წონილი რომ უაზრ რაღაცეებში ყაროს ადამიანმა ფული. რამდენი დაჭირებულია, რამდენი უპატრონო არის, რამდენი სახლი არა აქვს. რამდენი პურს ეძებს იმაში ნაგავში. სხვათა შორის ზოგადად TikTok-ს აქვს ეგეთი ალგორითმი, რომ მონეტიზაცია გერთვება. ო, როგორ რაღაც წესები უნდა დაიცვა. უძლელი არა. რაღაც წესები უნდა დაიცვა TikTok-ის.
TikTok ზოგადად ეს სიშულე ბილდ სიტყვაობა არ უყურს. მე ყოველ როარი. მე რამდენი ვიდეოს უბლოკავს ვიდეოს. რა ვიცი, ყოველ მეორე ეგ არის იგი ლახავე და. რა ბოლო დროს მეც გამაბედით ამ TikTok-მა. გამარეკინა. ცოტა ხანში ხალხო თუ ლაივში ნახეთ, TikTok ლაივში ნახეთ მერე. ასე ხوار მოიტხო რა. ცოტა ხანში TikTok ლაივში თუ ნახეთ ხალხო. ის არის აქვე რაღაც საჩუქრები რო არის ისინი აქვე მაგას მიაქვს მთელი ფულები. ანგარიშის ნომერი აქვს უბრალოდ მაგას არ თამაშობენ. ანგარიშის ნომრები აქვს დადებული. პირადობის ნომრები. იმას ძუძი ცხავენ ხოლმე. პირადობის ნომერი. პირადობის კი არა ანგარიშის ნომრებია. ანგარიშის ნომერს ვერ დადებ. რა. გიბლო გასახს. პირადობის ნომერი აქვს დადებული. მე ჟი პირადობის ნომერს სადარა წავენილი. ბარათზე ხوار ჩაიდი. ბარათზე არ ირიცხება, მარა. აბა? ბანკში ჩაურიცხავენ იმას, როგორც ნინისთან რომ მუშაობდი და გირიცხავდა. ბანკში ხო რიცხავდა ევროს. და ჩვენ ხომ მივიდოდით და ვიღებდით. აა. ისაო. ლა ისინც აქვს გიორგი. ეგ ბარათი ძიმითი ერიცხება თქვია. ის რაღაც საჩუქრებს რო აგზავნიან ხოლმე ვარდებს და რაღაცებს. მინდის ხო? არა, ეგრე ხო, მაგრამ ის მომეც ჩაყრინა გასა. არა, უაზრო ისანი. მე არ მომწონს TikTok. ის შეიძლება უყურო გასართობად უბრალოდ ხოლმე. როგორც რო TikTok-ების გადაღება კი მეყვარს ვიდეოების გადაღება ხოლმე. რომ ღერია ცეკვავენ. ის მომწონს. ის მაგედა მართლა კარგად იმას აღშვება რა ქვია. ის სპილკებს რო იმაგრებს ხოლმე. ცეკვავს არც არაფერს იმას აღშვება. აა, ლაივშიც კი თავს ხოლმე ლაივს, მაგრამ არ იმას აღშვება რა ქვია. არ ეთხოს ფულებს. აა, ხალია. არა. ის ნოგარი ხალიე ცეკვავს ერთობა. აი ეს ყველა თავის გამომაძოს რა. აი შოთას ვერ ვიტან ამბილა. აი მე ვერ ვიტან კი არა უბრალოდ არსია მომებს რა. საქციელები არ მომწონს აი მაგისი. აუ ნაპოლეონს რძენი როგორ მიყვარს. მაგრამ შეგეზიზღება მაგას რო უყურებ. ინტერეს კონტიო დასშო ლაბრია მიდა შვილები პოვე რო იძახო და ისკა მასთან ვიყავიო რა ქვია თან უნდა მუსერიძეროა ხო იცი ხო ეძებ დაკარგული მეებს ბავშვებს ხო და ისაო რა ქვია თან უნდა მუსერიძესთან ვიყავიო თან ტიროდა და შვილი ვიპოვეო. თან ვერ წარმოიდგენთ ვინ აღმოჩნდა ჩემი შვილიო. ერთი გამხდარი ბიჭია, ცოტა ის არის რა ქვია, ბავშვთა სახლშია გაზრდილი, ნაქირავებში ცხოვრობს ახლა. გიორგი გოგოჭური არის. ვიდეოებს იღებს ხოლმე. ხო და აი მაგ ეგ აღმოჩნდა ჩემი შვილიო. მე ბიჭმა თქვა, უთხრა თუ მართალი ხარო და მართლა გაიკეთე, დნმ-ით გაიკეთე თუ რაღაცა გაიკეთეო. აქამდე სადიყავიო მე რო აქამდე იმ ბავშთა სახლში გავიზარდეო და აქამდე იმას ავქენიო რა ქვია. ეხლა ნაქირავებში ვცხოვრობ. საკუთარი სახლი მე არა მაქვს, კარი მე არა მაქვს. რო გამაგდონა მათო ღია ცისქვეშ ვრჩევიო. მე რა ვიცი რა უთხრა, ვიდეო ჩაუწერა. მე მარა უთხრა რა ვიცი.
მომიცილიოდი და აღარ მინდა, თორემ ზაიგიოდი და აღარ მინდას გავიძახე და მაინც აბჭა. აღარ მინდას გავიძახე თუ აღარ გინდა ნუ აიღებ. ნუ ჩამსახეთ ღელი მე იმეშლე. შვილი არა ის კიდე. უნდა მაყრაი. ფარზი გასეიმე. რანეი თაიშვილი, ის არის გოგოჭური, ეს არის დარბაიძე. რანეი თაიშვილი. მე რა სხვა გვარი ექნება. იცემული და არ ახდება ეგრე. ყველა გვარი ფიქრიან და. კაშულებს აბა ცალკე გვარი ექნება მაგარი. არა. ბავშვთა სახლში იმას აქვს. მე ბავშვთა სახლში გვარები ხო იცი? საიდან არის შეყვანილი ზუსტი გვარი კი არ იქნია რა. ის აქვს ზუსტი გვარი ბავშვთა სახლში. რაღაცა მინდოდა თქმა. ნუ მაგალითად ეგეთ რაღაცაში მილიონი რომ კონდეს ას ჩაურიცხავებით უთავბულო რაღაცეებში ადამიანს. იმან ნაპოლეონი ჭამოს და გაჭირებული ხარ. ნაპოლეონი. ნაპოლეონი გლოგის, მაგრამ ესე რაღაც არ მგონია. ნაი ჩაცმული დადის. რომ მართლა უჭირდეს, იმას არ მოითხოვდა რა ხოლმე ნაპოლეონს მართლა. დაიჩირებიო, თავისა ქაშას ძანიციან დედა. რომ ხილას უწავს ვარდგიო. და მაგამ დადება არ უნდა. ცოტა ხანი ვიყოთ და წავიდეთ. მე ძაცი გადავა და როდის დაიდება. ხოდა. აი კიდე რა მიყვარს TikTok-შიც. აი რაღაცებს როგეთები. აი როგეთები. აი ამ ნიუტებს როაკეთებ რაღაცებს. ნიუტებს? აი ხელ სამკაულებს და რაღაცებს როაკეთებ? აი მაგის ყურება მოყავს კიდე და მე კიდე მიყვარს unboxing-ების ყურება ხალხო unboxing-ებს როდი დევე ხოლმე იმაზე TikTok-ზე. ხო, ეგ მიყვარს კიდე. ეგ შეიძლება. შეიძლება დაგემოვნებაც კაია. დაგემოვნება კი. ხო, ელემენტარული რაღაცა. ოღონდაც ეს დუბაის შოკოლადი აღარ გამოდის კიდევ კარგი. დავიღალე. ელემენტარული დაგემოვნება. ჯერადრე ის რა თავიდან რო სხვადასხვა რაღაცის. სხვადასხვა რაღაცის დაგემოვნება. მოჩი მინდა გავსინჯომა რა ძვირია ხალხო. მე რო ეს მიშლის. ხო და დაგემოვნება წარმოგიდგენია. მოჩი კი გასინჯული მაქვს. იმისი რა ქვია? ვანილის ნაკემით. მაგრამ ის ხილის მინდა გავსინჯო. მოგეწონა მე რა მოსაწონი ის. ვანილის ნაკემით არ მომეწონა, მაგრამ მოი და იცი რას გავდა? ის რო არის? ეს მარშმელოუ რო გავტყელო. მარშმელოუ ჯუბი რა თქმა უნდა, მაგრამ რო გავტყელო და ნაკემი ჩადო შიგნით და გაყინო. ეგეთი რაღაცნაირი გაიწელება. ცომია რა. ცომია ბრინჯის. წებოვანი ბრინჯიო. რა ვიცი, ხილის მინდა დავაგემოვნო თქვენთან ერთად ხალხო და ის არის აქ ხალხო ადრე ერთმა დამიწერა დონატები და აგემოვნეო და დონატები არ მიყვარს. ეს მრგვალი ისროა ზემოდან რო შოკოლადი აქვს დასხმული. არ მიყვარს დონატი.